Regionul Gantar, de infrastructură, ministrul Eric Harsel, de fapt, a avut guetul, s-a amdinat strapat, ceaual, tolme, centuis, sasurul, danișnul, rebisatke. Aș spune că s-a amdinat, dar Eric, m-a dat gata, s-a amdinat. S-a amdinat, m-a dat gata, s-a amdinat, m-a curebels. N-am dat, ce spune că anași, dresirea ceva infrastructură, asta mi-a martebat și mi-a martebat și mi-a martebat și precedentuari. Როგორც თავისი მასშტაბით, ასევე შინაარსით და რა თქმა უნდა, გვაქვს ტექნოლოგიურად ძალიან დატვირთული პროექტები, რომლებიც არამხოლოდ უპრეცედენტოა ქვეყნისთვის, არამედ ზოგიერთი მათგანი მსოფლიო აღიარებასაც პოულობს ამ მიმართულებით. კი ბატონო, აი მოდით რიგრიგობით მივყავთ მაშინ, ჩვენ რაღაც ნაწილი რეპორტაჟში უკვე ვნახეთ, საკმაოდ ვრცელ რეპორტაჟში, მაგრამ მნიშვნელოვანია, მოდით ჯერ ზოგადი კითხვით დავიწყებთ. როდესაც ინფრასტრუქტურულ პროექტებზე ლაპარაკი, ყველაზე მნიშვნელოვანი წერი, როგორც სამუშაოების ფინანსების თვალსაზრისით, მასშტაბით, მოდით საგზაო ინფრასტრუქტურაზე ასე რომ. მაგრამ ყველაზე მეტად რაც თქვა უნდა მოქალაქე საინტერესებს, რამდენად სწრაფ ვადებში დასრულდება სარემონტო სამუშაოები და გვექნება გამართული კარგი მაგისტრალი, რომელსაც ალბათ ყველა ოცნებობთ. Რა თქმა უნდა, თუმცა ეს ოცნება პრინციპში აღარ არის გამომდინარე იქედან, რომ უკვე გვაქვს კონკრეტული შედეგები პანდემიის მიუხედავად 70 კილომეტრი მაგისტრალის გახსნა მოხერხდა მიუხედავად გამოწვევებისა, რამაც რეალურად 1 საათი უკვე დაგვაზოგია და თბილისიდან ბათუმამდე 5 ნაცვლად უკვე 4 საათია შესაძლებელი. Რა თქმა უნდა, ეს ტემპი კიდევ უფრო გრძელდება, ვინაიდან მთლიანად, როდესაც აღმოსავლეთ-დასავლეთ მაგისტრალზე ვსაუბრობთ, საერთოდ დროის განახევრებაზე არის საუბარი, რომელიც მნიშვნელოვანია უკვე არამხოლოდ ჩვენი ქვეყნის განვითარებისთვის, სადაც ეკონომიკური ზრდის მხარდაჭერაში უკიდურესად მნიშვნელოვანი არის გამართული ინფრასტრუქტურა, მარტო საგზაოს არ გულისხმობ, ეს არის იგივე წყალმომარაგება, ეს არის სხვა აუცილებელი ინფრასტრუქტურა, თუმცა საგზაო ერთ-ერთი საკვანძოა ნამდვილად ასეა. Და აქედან გამომდინარე, რეალურად წითელი ხიდიდან სარფამდე ყველა მონაკვეთის დასრულების შემდეგ 8 საათის ნაცვლად 4-4.5 საათზე არის საუბარი. რა თქმა უნდა, ეს უკვე საერთაშორისო რეგიონული ჭრილის და დერეფნის თვალსაზრისით ასევე ძალიან მნიშვნელოვანია, ვინაიდან საუბრობ შუა დერეფანზე და სწორედ ასეთი განვითარებები გვაძლევს იმის საფუძველს, რომ ეს დერეფანი კიდევ უფრო მიმზიდველი იქნება. კი ბატონო, დავიწყოთ ყველაზე ესე ვთქვა ცენტრალური რიკოთით, ხო ესეა? დიახ, ამას უკვე ეწოდა საუკუნის პროექტი. აღმოსავლეთ-დასავლეთის ყველაზე გამომწვევი მონაკვეთია. რთულიც ალბათ, ხო ესეა? და ამიტომ მე მაგალითად წელს ვიყავი დასავლეთში, ძალიან მასშტაბური სამუშაოები ტარდება, რა თქმა უნდა, ძალიან კარგია და იმედით უყურებთ ამ პროექტის დასრულებას, მაგრამ ერთგვარი დისკომფორტიც არის, მოდით დამეთანხმებით. ამიტომ მოქალაქეს ინტერესი პირველ რიგში ეხება, როდის იხილავს დასრულებულ პროექტს, როდის უნდა ველოდოთ. რა თქმა უნდა, რეალურად პროგრესი ნამდვილად შტამბეჭდავი არის, არამხოლოდ ვიზუალურად, არამედ რეალურად პროექტების განვითარების თვალსაზრისით. 97 ხიდიდან 90 ხიდზე მიმდინარეობს სამუშაოები. 51 გვირაბზე ყველაზე მიმდინარეობს სამუშაოები და დაახლოებით 32 უკვე გაჭრილია და ეს პროცესი გრძელდება უკვე, რომლის შედეგადაც უკვე რა თქმა უნდა პროგრესი არის სხვადასხვა მონაკვეთ 4 მონაკვეთად არის დაყოფილი განსხვავებული, თუმცა ყველაზე დაწინაურებული არის ხევიუბისას და უბისაშორაპნის, ანუ ძირითადი ცენტრალური მონაკვეთები, სადაც უკვე წელს მოხდება კონკრეტული მონაკვეთების გახსნა, ხოლო მთლიანად რიკოთის 52 კილომეტრიანი გზის დასრულება უკვე გაისადგვა აქვს დაგეგმილი. ანუ 2023 წელს სრულად ამოქმედდება ახალი მაგისტრალი რიკოთზე. და რა ჩვენ ესე ვთქვათ ამ მანძილის დაფარვას უფრო მოკლე დროში შევძლებთ, თუ კი ბათუმში დაგვჭირდა კონკრეტული 3 საათ ნახევარში ჩავალთ. დიახ, ან 3 საათში. დაახლოებით 3 საათ ნახევარში იქნება შესაძლებელი. Im დაშვებული სიჩქარეების და შესაბამისი შეზღუდვების ფარგლებში, რაც თან ახლავს, ვინაიდან ჩვენ როდესაც საუბრობთ საერთაშორისო მაგისტრალურ გზებზე, ეს არ არის მხოლოდ კომფორტული გადაადგილება, მაგრამ ეს არის მაქსიმალურად საგზაო უსაფრთხოების სტანდარტების დაცვით და სწორედ ამ ყველაფრის გათვალისწინებით ეს უკვე შესაძლებელი იქნება. შესაბამისად, რიკოთის გეგმა, რაც გითხარით, ეს არის, ანუ წელს გაიხსნება და უკვე გაისად. Realurat, ასევე წელს გაიცეთ ახლა რიკოც. წავიდეთ იქით უფრო დასავლეთით. სამტრედია გრიგოლეთი. სამტრედია გრიგოლეთი. გამოწვევებით სავსე პროექტი, რომელიც საბოლოო ჯამში იქნა გადალახული ყველა ეს გამოწვევა და პირველი და მეოთხე მონაკვეთი უკვე წლის ბოლოს გვაქვს დაგეგმილი, რომ დასრულდეს. რაც ამ შემთხვევაში უკვე შესაძლებლობას იძლევა მხოლოდ პირველი მონაკვეთის გახსნის შედეგად, რომ უკვე 86 კილომეტრიანი ჩქაროსნული მაგისტრალი ქონდეს 110 კილომეტრი საათში, ანუ რეალურად
argueteaz guanzidan, zestaponidan, ჩვენ უკვე 86 კილომეტრი, 110 კილომეტრი საათში სიჩქარით, უკვე ლანჩხუთში აღმოჩნდებით. Შემდგომ რაც შეეხება მესამე მონაკვეთს, სატენდერო პროცედურები დასრულების ეტაპზეა და იქაც დაიწყება სამუშაოები და უკვე მეოთხე მონაკვეთი ასევე წლის ბოლოს დასრულდება. Მთლიანობაში შეგვიძლია ვთქვათ, რომ ყველა მიმდინარე სამუშაო მაღურებლისთვის რომ გასაგები იყოს 460 კილომეტრი არის ამჟამად აღმოსავლეთ-დასავლეთი მაგისტრალი. Ყველა პროექტის დასრულების შემდეგ 30 კილომეტრი მისი შემცირება ხდება, ხდება 430 კილომეტრი, საიდანაც 219 კილომეტრი უკვე გახსნილი არის მოძრაობისათვის, 118 კილომეტრზე მიმდინარეობს სამუშაოები. Სწორედ ეს არის ის 118 კილომეტრი, რომელიც მთლიანობაში ფაქტურად ყველა ძირითად მონაკვეთს მოიცავს და სწორედ ამიტომ ჩვენი გეგმის მიხედვით 2024 წლის ბოლომდე უკვე ყველა ძირითადი მონაკვეთი იქნება გახსნილი. ვინაიდან არის ასევე მონაკვეთები, რომელიც კახეთის იგულისხმება ამაში, კახეთის მაგისტრალის მშენებლობაში. Არავითარ შემთხვევაში, ეს არის მხოლოდ და მხოლოდ აღმოსავლეთ-დასავლეთი. Კი ბატონო. Და საუბრობთ ამ მონაკვეთზე. Რაც შეეხება კახეთის მაგისტრალს, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი პროექტი, როგორც უშუალოდ რეგიონისთვის, ასევე თვითონ ქვეყნისთვის, ვინაიდან ძალიან ხელს უწყობს საგზაო ინფრასტრუქტურის ამდაგვარი განვითარება ოთხზოლიან ჩქაროსნულ მაგისტრალზე, აქაც საუბარი 35 კილომეტრის მშენებლობა ამჟამად მიმდინარეობს, რომელიც სრულად სახელმწიფო ბიუჯეტის დაფინანსებით ხდება, სადაც უკვე მომდევნო წელს პირველი მონაკვეთი გაიხსნება, ხოლო 2024-ში უკვე ორი დარჩენილი მონაკვეთი და ყველაზე გამომწვევი თბილისის საგარეჯოს მონაკვეთი ამით უკვე დასრულებული იქნება. Და პარალელურად ასევე სატენდერო პროცედურები მიმდინარეობს საგარეჯო ბადიაურის მონაკვეთზე, რომელიც ასევე ძალიან გამომწვევი მონაკვეთი არის დღეს და სწორედ აი ამ განვითარების შემდეგ მნიშვნელოვანწილად გაუმჯობესდება. მთლიანობაში 85 კილომეტრი მაგისტრალის აშენება არის დაგეგმილი, რომლის ფარგლებშიც უკვე ბაკურციხის კვანძიდან ხდება განაწილება თელავის მიმართულებაზე და ლაგოდეხის მიმართულებაზე. Და ამ პროექტის დასრულებას მადის როდესთვის ვარაუდობთ? Მთლიანად გულისხმობთ და არანაწილს? Მთლიანად ჩვენ გვაქვს რომ 2030 წლის ბოლომდე აღნიშნული პროექტები უკვე მთლიანად დასრულდეს, ვინაიდან საუბარი არის იმ პროექტებზე, რომლებიც ამჟამად არის პროექტირებაში ან მზადდება შესაბამისი კონცეპტუალური დოკუმენტები. Ყველაფერს თავისი დრო გააჩნია და რა თქმა უნდა ამავდროულად მნიშვნელოვანწილად დამოკიდებული ვართ ასევე იმ რესურსების ხელმისაწვდომობაზე, თუმცა იმის გათვალისწინებით, რომ ჩვენ ფაქტიურად ყოველწლიურად მზარდი გვაქვს ბიუჯეტი და წლევანდელი ჩვენი ბიუჯეტი არის რეკორდული, შეიძლება ითქვას 2 მილიარდ 900 მილიონი ლარი. Და პირველი 6 თვის მონაცემებით უკვე 111%, ანუ 11%-იანი გადაჭარბება გვაქვს შესრულებაში. Ნამდვილად გვაქვს იმის მოლოდინი, რომ როგორც რესურსების, ასევე მზაობის პირობებში დაახლოებით 2-3 წელიწადში უკვე ყველა მონაკვეთზე გარკვეული პროცესები და სამუშაოები დაიწყოს. ვინაიდან ბაკურციხის კვანძიდან ჩვენ შარშან გავხსენით უკვე გურჯაანი შემოვლით, რომელიც საოცრად დიდი წვლილი შეიტანა პირველ რიგში საგზაო უსაფრთხოებაში, რეალურად მოხდა მნიშვნელოვან ნახევარ დროში ხდება უკვე ამ ყველაფრის ამ მანძილის დაფარვა. მიმდინარეობს ეხლა ბაკურციხე წნორი, რომელიც ასევე ძალიან მნიშვნელოვანია და ფაქტიურად ორღობეში ხდება საერთაშორისო სატრანზიტო მოძრაობა და აი ბოლო ასე ვთქვათ მონაკვეთები ამ შემთხვევაში იქნება უკვე ჩუმლატი, ანუ გურჯაანი, ჩუმლაკი, თელავი 36 კილომეტრიანი და უკვე წნორი ლაგოდეხის მონაკვეთები, რომლითაც შეიკრება დაახლოებით 2 მილიარდ ლარზეა საუბარი. ზოგადად საგზაო ინფრასტრუქტურაში პრემიერ-მინისტრის მიერ ინიცირებული ხედვა 2030-ის ფარგლებში სტრატეგიის მიხედვით 32 მილიარდი ლარის ინვესტირება დაგეგმილი მთლიანად ინფრასტრუქტურაში, აქედან 17 მილიარდი არის საგზაო ინფრასტრუქტურა. ბუნებრივია ამაში მარტო მაგისტრალური გზები არ შედის, მაგრამ შედის ის შიდა სახელმწიფოებრივი გზები, რომლებიც
უკიდურესად მნიშვნელოვანია ასევე რეგიონებში. Ეხლა ამ გზების ჩვენ ასეთუ ისე ვადებთან დაკავშირებით უკვე მივიღეთ ინფორმაცია, რომ წლის ბოლოსთვის იკოთან დაკავშირებით ველით მნიშვნელოვან ნაწილს გადა 2020 ბოლომდე ყველა ძირითადი მონაკვეთი იქნება და აღმოსავლეთ დასავლეთ მაგისტრალს რაც შეეხება. Ახლა ვისაუბროთ ამ პროექტების ეკონომიკურ და სოციალურ ასე ვთქვათ სარგებელზე. Ჩვენ ვიცით რომ საწყის პირობებში გარკვეული პრობლემებიც კი იყო მუშახელთან დაკავშირებით, მაგრამ დროთა განმავლობაში მოიტანა ახალი პროფესიები, ახალი შესაძლებლობები. Ei, რა მოგება ნახა ამ ხრივ ქვეყანამ? Რეალურად, როდესაც ასეთ მასშტაბურ და ასეთ ტექნოლოგიურად დატვირთულ და უპრეცედენტო პროექტებზე ვსაუბრობთ, პირველ რიგში, რა თქმა უნდა, პროექტების შინაარსი არის უკიდურესად მნიშვნელოვანი, რომელზეც გარკვეულწილად ვისაუბრეთ, გამომდინარე იქედან, რომ გამართული ინფრასტრუქტურა ეს არის უზარმაზარი ბიძგი იმისთვის, რომ დღევანდელი ის აღმავალი ეკონომიკა, რაც გვაქვს, ეკონომიკური ზრდა, რომელიც უპრეცედენტო არის, ვიტყოდი, არამხოლოდ რეგიონის, არამედ მსოფლიოს მასშტაბში, რა თქმა უნდა, ეს არის ის დამატებითი მუხტი, რომელიც მას ექნება და გეგმაზომიერი განვითარების შედეგად ჩვენ სწორედ ამ გზაზე ვდგავართ. Მეორე ეს არის ის უმნიშვნელოვანესი ასპექტი, რასაც ჩვენი მოქალაქეების ჩართულობა ქვია. Და ამ ჩართულობის ფარგლებში მაგალითად ჩარშან დაახლოებით 30000-მდე ადამიანი იყო ჩართული ინფრასტრუქტურულ პროექტებში, საიდანაც 80%-ზე მეტი არის საქართველოს მოქალაქე. Მაგალითად დღეს ვავიღო ჩვენ მარტო საავტომობილოგზების დეპარტამენტის პროექტებში დაახლოებით 10000 კაცზე მეტია ჩართული და 80%-ზე მეტი არის ჩვენი მოქალაქეების ჩართულობა. რაც ამ ხრივ ნიშნავს სწორედ იმ პერიოდის განმავლობაში სტაბილურ შემოსავალს ერთი, რაც ძალიან მნიშვნელოვანია, ის ახალი პროფესიები, ახალი უნარები, ახალი გამოცდილებები. Რეალურად რიკოთის პირობებში ამდენი ხიდი და გვირაბი, ეს არის უპრეცედენტო საერთოდ ჩვენი საქართველოს ისტორიაში, ასეთი რამ არ გაკეთებულა. Ეხლა როდესაც საუბრობთ ქვეშეთიკობის პროექტზე, ეს საერთოდ კიდევ უფრო სხვა ტიპის სამუშაოა. წარმოიდგინეთ 9 კილომეტრიანი გვირაბი 15 მეტრის დიამეტრის კლდოვან ქანებში, ასეთ ამ პარამეტრებით მსოფლიოში ანალოგი არ აქვს. Რა თქმა უნდა, არის უფრო გრძელი გვირაბები, უფრო განიერი გვირაბები, თუმცა მათ რიცხვშიც პირველ ათეულში შევდივართ. Მაგრამ ამ პარამეტრებით საერთოდ უპრეცედენტოა. Ეხლა წარმოიდგინეთ თქვენ ის ქართველი საქართველოს მოქალაქე, რომელიც ჩართული ამ პროცესში, რომელიც ძალიან მნიშვნელოვან ფუნქციას ასრულებს. Ეს არ არის მხოლოდ, ასე ვთქვათ, მარტივი სამუშაოები, არის რთული და ჩვენი ინჟინრები არიან ასევე ჩართული. არამხოლოდ სამშენებლო, არამედ საზედამხედველო კომპანიებში. Და შესაბამისად, როცა ვსაუბრობ ჩვენ ხარისხის კონტროლზე, როცა ვსაუბრობ ჩვენ მრავალ სხვა ასპექტზე, ამაში არიან ჩართული. Ანუ გარდა იმისა, რომ მათ სტაბილური შემოსავალი აქვთ, ეს ხალხი რეალურად არის სწორედ იმ პერსპექტივისთვის კიდევ უფრო მაღალი მოთხოვნის მქონე და რეალურად ეს ნიშნავს იმას, რომ ის 32 მილიარდი, რომელიც ყველა სექტორში ინფრასტრუქტურის, რა ჩვენი სამინისტროს ფარგლებშია მარტო დაგეგმილი 10 წლის განმავლობაში, ეს და სხვა ბევრი ახალი ადამიანი, რომელიც ერთვება ამ პროცესში, უკვე ჩართული იქნება. გარდა ამისა, როდესაც საუბრობ ჩვენ სოციალურ ასპექტზე, აი ქვეშეთიკობის პროექტი ამ კუთხით ნამდვილად არის ისტორიულს ეძახი და ისტორიულობა ამაში არის. სწორედ წარმოიდგინეთ, ფაქტიურად გზის ჩაკეტვა ხდება დაახლოებით 98 დღე და მეტი, ეს არის კვლევების შედეგად. რაც იმას ნიშნავს, რომ რეალურად იგივე ყაზბეგის მუნიციპალიტეტს, ქალაქ სტეფანწმინდას, იმათ სოფელს, რომელზეც გზა გადის, ელემენტარულ საჭიროებებზე არა წვდომა, არც სამედიცინო მომსახურებაზე არა, განათლებაზე ძალიან შეზღუდულად არიან ამ კუთხით. მაშინ როდესაც უკვე ეს პროექტი არის კომპლექსური პასუხი სწორედ აი ამ გამოწვევებზე. ყველამ კარგად ვიცით, სატრანზიტო გზა გადის ერთ-ერთ ყველაზე პოპულარულ კურორტ გუდაურზე. Ну ეს ახლა კურორტის განვითარებისთვის ნამდვილად არ არის ხელსაყრელი პირიქით, ძალიან ხელისშემშლელია. Ამ პროექტის ფარგლებში უკვე ახალი 5 კილომეტრიანი გზა არის გათვალისწინებული და უკვე სატრანზიტო მოძრაობა გუდაურზე აღარ იქნება. გარდა ამისა, იქაც გვაქვს ის ვითარება, რომ რეალურად უკვე საათნახევარში იქნება შესაძლებელი ყაზბეგში, ყაზბეგის მუნიციპალიტეტში ფანწმინდაში. ანუ ყველა მიმართულებით უახლოეს მომავალში უფრო ახალი და ესე ვთქვათ, კარგი გამართული მაგისტრალები გვექნება. უნდა შევაჯამოთ, ჩვენ ესე ვთქვათ, მივიღეთ კიდევ ერთხელ ინფორმაცია ვადებთან დაკავშირებით და მივიღეთ ესე ვთქვათ დაპირება, რომ უახლოეს მომავალში მთელი ქვეყნის მასშტაბით ყველა გზა და მაგისტრალი იქნება, ესე ვთქვათ, ცენტრალური მაგისტრალი. უფრო მეტიც, არა მარტო გზები, არამედ ძალიან კარგი პროგრესი გვაქვს ჩვენ წყალმომარაგების მიმართულებით.
Orasim de bare obașim în dinare, os proiecte de vide. Hutas tot cum zăt, tot cum dieta zădam ians, ca un jobet de bat, al mu mara geba. Ibatona. Dar ia urat, a câte an orasia tasi se tia romulzat arconia. Igi ve magalitate, scoleptan mi marte bași. Asta mu zăt. Tu te regiune bși, sarmentu sa mușa obi scoleptan te cauși rebe jerki de dinare. Asta mu zăt, scola svașene, cuen, am șemt coași sau bariari, municipalul garnitare, răspundi. Saidanat, asoziat schrau cu dasul lebulia, dat Lisbolom de dahlo, dasul mutam de dasul deba. Șuidi problemuri proiecti iari romalze, ce s-a bami sa tugă contractul albat, sam matganze, magalita, ce s-a da samușau, ce s-a da helcecul lebebida, helahla gamut schadara, cu că uahlo este perioci mat, ca să poată exploata ce s-a pana suzumul copzda, a se șed ganah lebuli regiune bis programa, zalea mișna lovane dahlo, schra miliard larze meti, schire bule bisari ismim din. Ibat, am sa kit habit cu un tank ideu damit, arestabit, cu regionul infrastructura, zalea didimadul, bai, reclicar sa la zbaso. Nu, nu, nu,